უძრავი ქონების დეველოპერული კომპანია Metropoli საქართველოს ბიზნეს ასოციაციის წევრი გახდა. Metropoli ამჟამად აქტიურად მუშაობს 4 სამშენებლო პროექტზე: Metropol Kavtaradze, Metropol Bagebi, ასევე Metropol Kubi და Metropol Ovali. აღსანიშნავია, რომ Metropoli ოპერირებს როგორც თბილისში, ასევე ბათუმშიც. Metropolis მიმდინარე და დაგეგმილი პროექტები დივერსიფიცირებული არის დანიშნულებების მიხედვით, როგორც საცხოვრებელი, ასევე საინვესტიციო და სააგარაკო მიმართულებით. Კომპანიის გეგმებზე სასაუბროთ და კიდევ მეტი დეტალის მოსაკითხავთ ახლა საქმიან ეთერს. ლევან ვეფხვაძე, საქართველოს ბიზნეს ასოციაციის აღმასრულებელი დირექტორი და მამუკა იმედაშვილი, Metropolis აღმასრულებელი დირექტორი. მოადგილენ, შემოგვიერთდნენ საქმიანი დილას ეთერში. დილამშვიდობის. მადლობა მომზადებისთვის. Როგორ მიდის საქმე ასოციაციაში, ლევან? დაიქოქეთ თუ წელი? Კარგად არის და იმედი გვაქვს, რომ კარგად იქნება, იმიტომ რომ სწორედაც კომპანიების აქტიური ჩართულობაა და იქ სადაც დაგროვილია კომპეტენცია, ეს ნამდვილად არის კომპანიები, რომლებიც ჩვენ წევრია და მიხარია, რომ ახალი წევრი შემოგვიერთა, რომელიც თავისი ინოვაციური პროდუქტებითაც გამოირჩევა, თავისი სხვა შორის ყურადღებას მიიპყრობა ალბათ ყველასი თავისი მარკეტინგული კამპანიითაც, მიდგომებითაც და შესაბამისად ის რო დღეს ჩვენ თანამშრომლობ, სწორედ იმის შედეგია, რომ ეს ამ კომპანიამ ძალიან მოკლე დროში ძალიან კარგად დაიმკვიდრა საკუთარ თავი ამ ბაზარზე. შესაბამისად, ჩვენი თანამშრომლობა იმ კომპანიების თანამშრომლობა, სადაც ესეთი კომპეტენცია არსებობს, არის ძალიან მნიშვნელოვანი, მე ვფიქრობ, ამ სექტორისთვის, არა მარტო ზოგადად ეკონომიკისთვის, იმიტომ რომ უძრავი ქონების ბაზარი არის ძალიან სერიოზული ბაზარი ეკონომიკაში, თუ არ ვხსნები 10%-ზე მეტია წილი. შესაბამისად ძალიან პატარა რაღაცა შოკები, შეფერხებებიც კი შეიძლება ზოგადად ეკონომიკისთვის იყოს ძალიან სერიოზული გამოწვევა. ამიტომ ამ კუთხით თანამშრომლობა, რომ ის რისკები მომავალში რაც შეიძლება იყოს, ან ის რეგულაციები, რომელმაც შეიძლება ის რისკები გააჩინოს, ჩვენ ძალიან კარგად დავინახოთ, მივიტანოთ და აუხსნათ მეორ მხარეს, ის ვინც პოლიტიკის დამგეგმავია, რომ შესაბამისი რისკებმა შეიძლება ან კიდე უკეთეს შეიძლება ჩვენ წავიდეთ გარკვეული შეთავაზებებითაც კი, იმის რომ ამ ბაზარზე რაღაც ახალი შეზღუდვები გაჩნდეს და შესაბამისად ბაზრის გაფართოება ნიშნავს ეკონომიკის ზრდას. და მე ვფიქრობ, რომ ეკონომიკის ზრდით წაგებული, მე მგონი, ამ ქვეყანაში არავინ არ დარჩება. მამუკა, ჩვენ ჩამონათვალი ინტროში, რაიმე პროექტი ხო არ გამოგვჭა, რომელსაც Metropoli ამჟამად ახორციელებს, რაზე ხართ ორიენტირებული და ამ წუთში რა სფაროს თქვენი პორტფელი? არ გამოგვრჩათ ამ სწორად და კარგად ჩამოყალიბეთ ჩვენი მიმდინარე პროექტები. ნამდვილად დღეის მდგომარეობით 4 მიმდინარე პროექტია: ეს არის Metropol Kavtaradze, Metropol Bagebi, Metropol Kubi და Metropol Ovali. ბოლო ორი ნამდვილად ბათუმშია წარმოდგენილი, თუმცა ჩვენ ფოკუსში, ესე ვთქვათ, არის სააგარაკე პროექტის დაწყება უახლოს მომავალში, ეს არის შინდისში, სადაც დუბაის წამყვან დეველოპერებთან ერთად და მათი გამოცდილებით, ესე ვთქვათ, სრულიად ახალ სიტყვას შევთავაზებთ, ესე ვთქვათ, სააგარაკე საპროექტო ნაწილში. ხოლო რაც შეეხება მიმდინარე გეგმებს, პრინციპში რაც ჩამოთვალეთ, ეს არის ამ ეტაპზე, თუმცა წელს აუცილებლად დაახლოებით 6 ახალი პროექტი. რაღაც 2 წელიწადში, ხო? რეალურად რომ ვთქვა, მეტიც არ არის, სრული ორი აქტიური ოპერირები და სრული 2 წელიც არ არის ჯერ დასრულებული და საკმაოდ ისე ვთქვა, სწრაფი ტემპებით მივდივართ ჩვენს ესე ვფიქრობთ. გეგმებს შორის ბიზნეს ასოციაცია მაინტერესებს მე პირადად, რატო უერთდებათ შენ? კი, ეს ამაზე მინდა და გადავსვლიყავი, რა გეგმები გაქვთ ბიზნეს ასოციაციასთან ერთად. გამომდინარე იქიდან, ამ 2 წელიწადში მაინც მოახერხეთ და უკვე 4 დიდ პროექტს ხართ შეჭიდებული, როგორც დედაქალაქში, ისე ბათუმშიც. კი, პირველ რიგში ვისარგებლებ შემთხვევით და მადლობას გადავუხდი ბატონ ლევანს, რომ მიგვიღეთ. გეგმებს რაც შეეხება, რა თქმა უნდა, ჩვენ რაც მოკლევა გავაკეთეთ, ესე ვთქვათ, ბიზნეს ასოციაციის მისიის ხედვის და რაღაც საერთო დავინახეთ ჩვენ ნაწილში და ეს იყო მთავარი ტრიგერი, რატომაც ვთქვათ, ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ მიგვემართა ასოციაციისთვის, რაც ანუ მისიაში ბატონ ლევანი შემისწორებს, თუ ვთქვათ, რამე ისე არ არის, ანუ წევრებთან ერთად, ხელისუფლებასთან ერთად, როგორც ადგილობრივ თუ საერთაშორისო პარტნიორებთან ერთად, მთავარი მისია რომ ბიზნეს გარემო გაუმჯობესდეს და ამ ნაწილში თუ ჩვენ შეგვიძლია რომ რაღაცა პატარა წვლილით შევიტანოთ, რა თქმა უნდა, ძალიან მოხარულები ვიქნებით და ეს არის თქვათ მთავარი იდეა, რატომაც მოგვინდა გაწევრიანება. ასევე გავეცანი და თუ არ ვცდები 130 ჰოლდინგი არის გაერთიანებული, რომელიც თავის მხრივ შულობილ კომპანიებს მოიცავს და ჯამში 1200 თუ არ ვცდები კომპანია არის, რაც ძალიან დიდი შესაძლებლობაა ჩვენთვის. ჩვენთვის მნიშვნელოვანი არის გამჭვირვალება, მნიშვნელოვანი არის აზრთა გაზიარება ჩვენგანაც, ჩვენთვისაც, ასე რომ ვფიქრობ, რომ ეს არის ახალი ფანჯარა მეტროპოლისთვის და კარგი შესაძლებლობა იმის, რომ ერთად გარემო გავაუმჯობესოთ, გავაჯანსაღოთ კიდევ უფრო და პრინციპში არა მარტო ბიზნესისთვის, ვფიქრობ, რომ მომხმარებლებისთვისაც ეს ძალიან საინტერესო და კარგი იქნება.
Rășii credo tower cu etis tertilește un piradat. Iar cei metropolitan. Zogadat cu gana sa carciul zălian story, magram amovedros zălian este regulația bi datorul de dahunstul gza. Esare Europa stand dahul bi gza. Dar o să ce la paracopt regulația bi dahunstul gza. Erterti cu la zăi este camotsoiva. Sectorul romos a ce gula da o să hol romos a ce ekneva. Mamul și da, cu cui esare samcelul developmenti, iar ce le bai cost, taiți cu ucoi, ții cu ei, minimalul standard de mocă de psenet cu efectul romis. Romul ții cu ei declarația una, mă rog, roța municipalitatea cine bartoase e rept. Mamul și gegmeba certificire, ba da, specialul rest cu at standarde BR se vebșe, nu vebis roces bazar ze gine gaita, nu ratipis clasa cum au pilele pe energie efectoră, mi-a dat și am dec. Hanzar s-a ținut, am dec, s-a ținut, trebuie să-l prom, ca să te bădăm, ca să te bă. Ai zalem pe orice mare, o moză țari, tarna cu eta, sau bari, rato, mi-a dat rog, și întâi scola zem, tavari, are rog, izgire buleba, iz rați Europului, izgire buleba, dar asta nici n-au spus, upro, ca un job se bul, ca un job se bul care mos, nici n-au spus, usapto care mos, ni vaccinat, magram amaudrolat, business operație bi, arșe perhdes. Da, sora de sari, sora companie, birogorul sari, metropoli, magalitat. Is companie, birogorul sari, ciunice, vrebiare, iar sari, tatui, cribevit. Amadam, ieri, am duat, am dis competenția, o tau și alternativul, hedot, arat ghinon, sora de amis nitro. Eir tim hare, roța politic, is dam din sabs, rahața, vizain de șeleva, martiva, hedau des, amis n-am de misul, is gzas, și ciunice, și o tau azotro, is martiva, misul, nici n-aus, business operație, bișe per heba, sa angacerebas. Modies, mi videt, amaz, n-am duat, dar da, opt, magram, mi videt, im gzit rat celeba chven shevtavazot da soredes ari tanashrobobis ert-ertim tavari astvakat saciroeba memgoni aratu ragatsa ceremoniuli ragatsa shegrebebi es ari saciroeba ertmanetis ro chven ertmanets gauziaro tsutnen da mere mivide da vesaubrot imas vits mere uke am regulatsiebs miigebs metropols am developerul bazarze ganskhobuli khedo aqs mains am dacă că mili proiecte bine când am dinare, rădcan tânisnul le bebit cu un gaft diversificare boli, dar arism xalat sat xaura pe alze orientare boli, care să investiție o să agară că ai amnet el și ră că mă bica cu tră stava sub tră mim dinare cel spazar. Am duat hisi, a ce ni mim dinare proiecte bine, etman tis gan gan xaura boli concepție, bia rădt gulis mă psi musrab, ce ni stil obțro, ce ni spun xaura boli, ce tava zot xaura xaura alternativă. Magalitat, Batumis proiecte, Bizirita, Motsulia, sa investiții cu Tritan, Mokmarebos, Romosas, cu Suruliaus, Rogorț, Chuen Smokalak, Sheliban, Aramokalak, Suruliak, investiția Gana Horcar, Pioni, investiția Gana Horcelos, Amon Hreus, Akmaut, Argișe, Zrevobari, Batumși, Chuentan, Zdravi, Konebi, Shedemis. Mokmarebos, Romosas, cu Ojahis, Kapartoi, Bistuis, Anu, Ojahis, Shekmis, Tui, Sursro, Zdravi, Konebi, Shedemis, Amšim, Hoši, cu Tank, Argișe, Shalibari, Chuentan, Lihlam, ze maștaburi proiecte metropol Kautaradzea, tada s-a mai avut direcreațiul izona Gogusta, s-a schaurat, s-a hlirom, s-a ceai picres, s-a uitat, am idei, s-a schaurat, s-a schaurat, s-a schaurat, s-a schaurat, Sursro, ca da igala magalitat kalakis centrul și schaurebit da sursro, soda, se tocat moșorebit da isvenos, da subta haerze igos, am nacilșit, ce am și indisis proiecti, romelic va se nesa, agara proiecti, u kojem zad debada da ahlobit, albat aprilie, mai si da nu cu activ urat, ca in websets da uitscăpt, da, sam și neblo procese websets. Da, nu, a se ve business interesit, anu arsebuli, business se bi romul sate sa celor ban comerciuli parti, an sa opise parti, am nacilșit, stratum, da, armut genul de Chuens opisul este cu atât urtășeșii, că dacă zilelia pe urmă mi-ar tulbi, ar ceva niște găketeba, uzurabil cu nebispre. Tiri mădlovam obzane bistuiș, tarmata business asociația asta, tarmata obi compania Metropolis, Leon Ubxadze, secretarul business asociației, sagmasul level director, dar mamuca imedașuli, compania Metropolis sagmasul level director, ismoadgilit.